Sony ჭეშმარიტი გამომგონებლების კომპანია. ის მსოფლიოს მუდამ სთავაზობს ისეთ სიახლეებს, როგორიც არის MP3 პლეერი, კომპაქტური დისკი, პირველი ფერადი ტელევიზორი სამფერიანი მატრიცით და PlayStation. Მოგესალმებით, მეგობრებო. ეს ალტას ვიდეო ბლოგია, მე ნიკა ვარ და დღეს Sony-ის 2021 წლის ანდროიდ ტელევიზორზე გესაუბრებით. Bravia X81J მოდელის შესახებ. მანამდე სიტყვასიტყვით Bravia რომ განმარტოთ, ნიშნავს საუკეთესო რეზოლუციის აუდიოვიზუალურ ინტეგრირებულ არქიტექტურას. ყველა მაღალი ხარისხის Sony-ის ტელევიზორები 2005 წლიდან ატარებენ Bravia-ს ლოგოს. ეს არის Android TV, იგივე Google TV, რომელიც მუშაობს Android OS ოპერაციულ სისტემაზე, აქვს ჩაშენებული ინტერნეტ ბრაუზერი, Google Play Store-ის მხარდაჭერა, 4K რეზოლუცია, შესანიშნავი ხმა და თანამედროვე დიზაინი. თავდაპირველად ვნახოთ რადიოს ყუთში. Ulti, ინსტრუქცია, კარგად შეფუთული ტელევიზორი, კაბელების ბრეკეტები, მათი მენეჯმენტისთვის, კედლის სამაგრები და სადგამი. Სადგამი ძალიან პრაქტიკულია, მყარია და არ ჭირდება დამატებითი ხრახნები, რომ მიამაგრო ტელევიზორს. ასევე, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ტელევიზორის კედელზე ჩამოკიდებაც. Корпуси მაღალი ხარისხის პლასმასისგან არის შესრულებული. Ჩარჩოები შეძლების დაგვარად ხელია, თავად ტელევიზორის სისქე სულ რაღაც 70 მმ-ია. Კავშირის მხრივ რა თქმა უნდა აქვს Bluetooth-ი და Wi-Fi, რაც შეეხება პორტებს 4 ცალი HDMI, მათ შორის უახლესი HDMI 2.1 სტანდარტით და 2 USB პორტი. 3.5 მმ-იანი აუდიო ჯეკი, ასევე ოპტიკური აუდიო პორტი იმ შემთხვევაში, თუ სახლის კინოთეატრის მიერთება დაგჭირდებათ. Altashi ეს ტელევიზორი 5 ზომაში იყიდება, 43-დან 75 ინჩამდე დიაგონალით. Რაც შეეხება ამ მოდელის მთავარ უპირატესობას, გამოსახულების ხარისხი, როგორც ხედავთ, ის შთამბეჭდავია. Კვეთრი ნათელი მდიდარი ფერების მქონე, ეკრანი Ultra HD გარჩევადობის, LCD IPS პანელია Direct LED განათებით და ისეთი ტექნოლოგიების მხარდაჭერით, როგორიც არის Dolby Vision და Triluminosი, რომელზეც ოდნა მოგვიანებით მოგახსენებთ. გამოსახულება გვერდიდან ყურებისას კარგად ჩანს, ხედვის კუთხე დაახლოებით 178 გრადუსია. მაქსიმალური სიკაშკაშე 400 ნიტამდეა. შეუძლია აჩვენოს კონტენტი HDR რეჟიმში. HDR არის მაღალი დინამიური დიაპაზონი, აუცილებელი ფუნქცია თანამედროვე ტელევიზორებში. მისი დახმარებით ჩნდება უფრო ნათელი და ფერადი დეტალების ფართო სპექტრის ჩვენების შესაძლებლობა. საერთო ჯამში კი უფრო ნათელი სურათი. Sony-ის ერთ-ერთი უმთავრესი ტექნოლოგია, რომელიც დაიხვეწა წლების განმავლობაში, არის გამოსახულების პროცესორი 4K X Reality Pro, რომელიც წარმოადგენს 4K გრაფიკაზე ორიენტირებულ ტექნოლოგიას. მას შეუძლია უფრო დაბალი ხარისხის კონტენტის ჩვენება 4K გაფართოებით. ფერების უკეთესად გადმოცემა, ვიდრე თავად კონტენტი. ამ ტექნოლოგიას ეხმარება Sony-ის 4K HDR X1 პროცესორი, რომელიც იყენებს სპეციალურ ალგორითმებს კონტენტის ვიზუალური ოპტიმიზაციისთვის. მნიშვნელოვნად აფცირებს ვიზუალურ შეცდომებს და აუმჯობესებს დეტალიზაციის დონეებს. ჩიპს მუშაობაში ეხმარება 2 GB ოპერატიული მეხსიერება და 16 GB შიდა მეხსიერება, რომელიც აპლიკაციების ჩასაწერად გამოგადგებოდ. გამოსახულების სიხშირე 50-60 Hz-ია, რაც გულისხმობს 60 კადრს წამში. ამასთანავე, როგორც სხვა ბრენდის Sony-ის შემთხვევაშიც, გვაქვს ბრენდის მიერ დაწესებული განახლების სიხშირის მაჩვენებელი. ამ შემთხვევაში სახელწოდება არის Motion Flow XR და ეს მაჩვენებელი ამ მოდელისთვის 400 ერთეულია. გვაქვს HDR და Triluminos ტექნოლოგიის მხარდაჭერა ექსკლუზიურად Sony-ისგან. Triluminosი არის Sony-ის ტექნოლოგია, რომელიც სამ ძირითად ფერს, წითელს, მწვანეს და ლურჯს ანიჭებს უფრო მეტ კონტრასტს, სიმკვეთრეს, რის გამო ნებისმიერი სახის ფერადი გამოსახულება Sony-ის ტელევიზორებში უფრო მკვეთრად ჩანს, ვიდრე ეს შეიძლება დაინახოთ სტანდარტული LCD ტელევიზორზე. ტექნოლოგია აანალიზებს პროგრამების და გამოსახულების შინაარს, ვიზუალურ მახასიათებლებს, ამრიგად მას შეუძლია აჩვენოს ნატურალური და ბუნებრივი ვიზუალები იმ ფერების გაჯერების და ტონის დონეზე, რომლებიც ქმნიან დინამიურ სცენებს. შესაძლებელია ტელევიზორის პარამეტრებში გვაქვს რამდენიმე რეჟიმის არჩევის შესაძლებლობა. სასრულელი ეფექტის მისაღწევად, როგორიც არის ჩვეულებრივი კინოს რეჟიმი და ვიდეო თამაშების რეჟიმი. კინო რეჟიმი კარგად აბალანსებს თბილ ფერებს, არგლის თვალებს ხანგრძლივ დროის განმავლობაში ყურებისას. X81J შეუძლია იმუშაოს 4K HDR-ში 60 Hz-ზე, რაც იდეალურია ფილმების შესაბამის ხარისხის საყურებლად და ვიდეო თამაშებისთვის. თუ მასზე შეაერთეთ PlayStation-ს, ამ ტელევიზორის ყალობით სრულიად შეიგრძნობთ გეიმინგით მიღებულ სიამოვნებას. ეს ტელევიზორი გამოგადგებათ როგორც გეიმინგისთვის, ასევე ფილმების და სხვა კონტენტის ყურებისთვის. ტელევიზორზე შეიძლება სხვადასხვა მედიის, სურათების, მუსიკის, ფილმების გაშვება, როგორც USB პორტის მეშვეობით, ასევე HDMI-ის გამოყენებით. შეგიძლიათ მრავალი აპლიკაცია
ის არგებობა მცირე თამაშების თამაში. შეძენისას მნიშვნელოვანია გავიაზროთ, რომ ეს ტელევიზორი ყველაზე ხელმისაწვდომი მოდელია Sony-სგან 4K Android TV კატეგორიაში. ეს ტელევიზორი მათთვისაა, ვისაც ძალიან კარგი გამოსახულება სურს საუკეთესო ფასად. Menu მარტივი აღსაქმელია მათთვის, ვინც ნაკლებად გამოცილია ტექნიკაში. Sony არაზრუს ართულებს ინტერფეისს, რჩეული პარამეტრების გამოტანა შესაძლებელია სწრაფ მენიუში იმისთვის, რომ განსაკუთრებულ ფუნქციებთან უფრო სწრაფი წვდომა ჰქონდეთ. შესაძლებელია კლავიატურისა და მაუსის მიერთებაც. აქვს ჩაშენებული ციფრული და სატელიტური რესივერი, ანუ არ დაგჭირდებათ დამატებითი მოწყობილობის მიერთება, თუ ანალოგურ ან სატელიტურ ანტენას მიაერთებთ. Თუ ეძებ ძალიან კარგ 4K smart ტელევიზორს საუკეთესო გამოსახულებით და ამავდროულად შედარებით ხელმისაწვდომ ფასად, ვიდრე პრემიუმ სერიის ტელევიზორები, Bravia X81J საუკეთესო არჩევანია. ფილმების ყურება, ინტერნეტში ბრაუზინგი, გეიმინგი შეუზღუდავად შეგეძლებათ. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო. მეტი ტექნიკური დეტალის სანახავად ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ბმულს. დროებით.